აჭარის მთავრობის თავმჯდომარე თორნიკე რიჟვაძე გვიერთდება ბათუმიდან. საღამო მშვიდობის, აბატონ თორნიკე, მადლობა, რომ ასე დროს ხართ არენას სტუმარი. ჩვენ ბევრი საინტერესო თემა გვაქვს თქვენთან განსახილველი, მაგრამ ბათუმი კვლავ არის ეპიდემიოლოგთა ყურადღების ცენტრში და კითხავთ საუბრის დასაწყისში სწორედ რეგიონში არსებული ვითარების შესახებ. ახლა როგორია სიტუაცია? საღამშვიდობის ხატია, მივესალმები თქვენს ტელემაყურებელს, მადლობა მოწვევისთვის. ბოლო ერთი თვე განსაკუთრებით მძიმე და რთული იყო მთლიან რეგიონისთვის, განსაკუთრებით ბათუმისთვის. ჩვენ პრაქტიკულად ყოველდღიურად ჰქონდა სამნიშნა დაინფიცირების რიცხვი, თუმცა ჯანდაცვის სექტორმა, როგორც ადგილობრივმა ჯანდაცვის უწყებამ, ასევე საქართველოს ჯანდაცვის უწყების და საკოორდინაციო საბჭოს მხარდაჭერით, შეძლო რომ ეს მზარდი ნაკადები პაციენტების შესაბამისად ემართა და დღეს შემიძლია განვაცხადო, რომ ეპიდემია სტაბილურდება, თუმცა ჩვენ ვაკვირდებით ზოგადად ამ სტაბილიზაციას და შემდეგ მივიღებთ კონკრეტულ გადაწყვეტილებებს, რაც შეეხება განსაკუთრებით დაინფიცირებული მოქალაქეების, პაციენტების მართვას. ამ მიმართულებით ის პროტოკოლები, რომელიც აქვს შემუშავებული შესაბამის უწყებებს, სრულად არის ამოქმედებული, რაც გვაძლევს საშუალებას, რომ მინიმალური ხარვეზებით სისტემურად იმართებოდეს პროცესი. და რა თქმა უნდა, ეს უდიდესი გამოწვევა, რომელიც ჩვენ გვაქვს მთელ მსოფლიოს და განსაკუთრებით ბათუმს ბოლო პერიოდში, ჩვენი ყველას მიზანი და ამოცანა არის, რომ ვიმუშაოთ იმდენად ეფექტურად, რომ შევძლოთ ღირსეულად მინიმალური დანაკარგებით გავიაროთ ეს ურთულესი პერიოდი. თუმცა რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ქალაქში ზოგადად არის სიმშვიდე, არ გვაქვს არანაირი პანიკის საფუძველი და დარწმუნებული ვარ მოქალაქეების მაღალი პასუხისმგებლობით და ჩვენი ეფექტური მუშაობით შევძლებთ, რომ ძალიან მალე დავამარცხოთ და გაუმკლავდეთ ამ მართლაც მნიშვნელოვან გამოწვევას ყველასთვის. იმედია, ჩვენ რა თქმა უნდა პანდემიის შესახებ კიდევ ვისაუბროთ, ბატონო თორნიკე, მაგრამ გადაცემის დასაწყისში მაყურებელს ვუჩვენეთ ჩვენი ჟურნალისტების მიერ მომზადებული მასალა იმის შესახებ, რა ხდებოდა რეგიონში, რომელსაც თქვენ უძღვებით წინა ხელისუფლების მმართველობისას. იყო კონკრეტული ისტორიებიც იმის შესახებ, როგორ წაართვეს და ათმობინეს ესე თუ ის ბიზნესი კონკრეტულ მოქალაქეებსა და ადამიანებს. და მოვისმენთ ასევე ლევან ვარშალომიძის კომენტარი, რომელიც კვლავაც, როგორც ტრადიციულად ხდება ხოლმე წინა საარჩევნოდ გამოჩნდა აჭარაში, დავივიწყოთ წყენა, ასე მიმართავდა ის ამომრჩევლოს. რის დავიწყებას სთავაზობს თქვენ, როგორ გესმით ეს და რა ახსოვს აჭარაში ხალხს ამ მმართველობიდან? ხატია, მე შეგახსენებთ, რომ 2012 წელს ქართველმა ხალხმა, მათ შორის ბათუმელებმაც, აჭარის მოსახლეობამაც განაჩენი გამოუტანა ამ პოლიტიკურ ძალას და ისინი გაისტუმრა ხელისუფლებიდან. და რა თქმა უნდა, დღეს არანაირი წინაპირობა არ არსებობს, რომ ეს განაჩენი გადაიხადოს. რაც შეეხება ვინ რითი დაამახსოვრა მოქალაქეებს, მოსახლეობას თავი, მე შემიძლია ძალიან მოკლედ შეგიფასოთ, რომ ბათუმი, მათ შორის აჭარა, ერთის ხრივ დასაწყისში შესაბამისი მშენებლობებით, მათ შორის ფასადური მშენებლობებით, ამის გარდა იყოფოდა ძირითადად ორი ტიპის და ორი კატეგორიის ადამიანებად: გამკულაკებლებად და გაკულაკებულ ადამიანებად. განსაკუთრებული წნეხი, რაც ჰქონდა ბიზნესს, განსაკუთრებული ზეწოლა, რა თქმა უნდა, ბიზნესის თავისუფლად კეთების საშუალებას არ აძლევდა. და სწორედ ამიტომ იყო განპირობებული, რომ საეჭო რეპუტაციის მქონე კომპანიებზე, ერთ დღეში რეგისტრირებულ კომპანიებზე ხდებოდა ესე უკაცრავად ამ სიტყვისთვის უპრაგონოდ ლარად მიწების გაყიდვა, მათ შორის ისეთი საინვესტიციო მიწების, რომელიც რეალურად დღეს უკვე 5-6 მილიონ ლარად გაიყიდა. და ამის გარდა, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია და რაც განსაკუთრებით მტკივნეულია ალბათ ბათუმელებისთვის, არავის არ დაუკლია ხელი, არც მოთმინება იყოთ იმისთვის, რომ არ გაეყიდათ, მათ შორის ჩვენი გმირი წინაპრების, იუნკერების საფლავები. და ამასთანავე, ამ ყველაფერთან ერთად იყო გრევის ქრონიკა გამოცხადებული, იცით, რომ დაანგრიეს სტადიონი ცენტრალურ ნაწილში ბათუმის, ასევე მოხდა
როგორც ეკლესიის დანგრევა, მიზან მიმართული ეს სისტემური შეტევა ინსტიტუციებზე და განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, რომ ყველა რეიტინგულ ინსტიტუციას ესე სისტემურად უტევდა, როგორც ადგილობრივი ხელისუფლება და რა თქმა უნდა ეს ყველაფერი ორკესტრირებულად მიმდინარეობდა მათი ყოფილი პრეზიდენტის მხრიდან. ამიტომ ეს ყველაფერი რა თქმა უნდა ბათუმელებს ახსოვთ და დარწმუნებული ვარ და ის შესაბამისი კვლევებიც დიახა, სწორედ ეს შემთხვევებიც ახლა რაზეც თქვენ საუბრობდით და ის ფაქტები, რომელიც მე ვახსენე და იყო ჩვენ სიუჟეტში მოთხრობილი, არის მოცემულობა ისევე როგორც ფაქტია ის, რომ ვარშალომიძე მაგალითად ამ არჩევნებზეც მაჟორიტარობისათვის იბრძვის ბათუმში. რის იმედად, რის ხარჯზე, რატომ? მე ხა იმედებს და პროგნოზების კეთებას ნამდვილად არ შეუდგები. მე დარწმუნებული ვარ, რომ 31 ოქტომბერს ჩვენი პარტია ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველო მთელი ქვეყნის მასშტაბით, როგორც მაჟორიტარულ ასევე პროპორციულ არჩევნებში მოიპოვებს დამაჯერებელ გამარჯვებას. რაც შეეხება სხვების იმედებს, განსაკუთრებით გასტროლიორების იმედებს, რომლებიც ესე ყოველი არჩევნების წინ გამოჩნდებიან, გარკვეულ დაპირებებს, პოპულისტურ დაპირებებს მისცემენ მოქალაქეებს, გარკვეულ აქცენტებს გააკეთებენ, შემდეგ უკვე იმავე დაახლოებით იმავე მარშრუტით ბრუნდებიან უკან და დარწმუნებული ვარ 31 ოქტომბერს საღამოს საათებში უკვე საფისაზღვრიდან ესენი დატოვებენ ამ ქალაქს და კიდევ შემდეგი არჩევნებამდე დაგვანებებენ თავს. თუმცა ამავე დროს უნდა ვთქვა, რომ მათ შორის ალბათ ჩვენი ხელისუფლების ხარვეზიც არის, რომ ყველა ეს ადამიანი, რომელთა მიმართაც არსებობდა სამართლებრივი კითხვები, არ დაექვემდებარნეს სწრაფ და ეფექტურ მართვსაჯულებას და ეს მათ შორის ბიზნესის ზეწოლა, ქონებების წართმევა და სხვა ეს ფაქტები უნდა იყოს კონკრეტულ სამართლებრივ შედეგებში დამდგარი. თუმცა ამ ყველაფერს თავი რომ დავანებოთ, ეხა არის წინასაარჩევნო პერიოდი და ჩვენ ძალიან მშვიდად, სტაბილურად ამარჩევნებს მივიყვანთ ლოგიკურ დასასრულამდე. გვაქვს ძალიან დიდი გამოწვევა კოვიდის სახით, რომლის მართვაც გვიწევს ყოველდღიურ რეჟიმში და გარდა ამისა ძალიან ბევრი საქმეა გასაკეთებელი, რომ ეკონომიკა აღვადგინოთ ჩვენ. საქმეზეც ვისაუბროთ აუცილებლად და ყველა იმ თემაზე, რომელიც თქვენ ახსენეთ, ორი დეტალიც. ერთი, ჩვენს რეპორტაჟში საუბრობდნენ ადამიანები იმის შესახებ, რომ ვარშალომიძის ადგილი არ არის პარლამენტში, არის საპატიმროში. ეს იმის პასუხად, რაზეც თქვენ ახლა ამბობდით, რომ ნამდვილად არის როგორც ჩანს მოსახლეობაში ეს განწყობა, რომ ისინი სასჯელს იმსახურებენ და არის ამის მოთხოვნაც. მაგრამ ის სცენარი, რომელიც ნაცნობია, რომელიც თქვენ ახლა აღწერეთ, რომ წინასაარჩევნოდ გამოჩენა, დაპირებების გაცემა, შემდეგ გაქრობა ისევ. რამდენად ჯერა რეგიონში ნაციონალური მოძრაობის ამ ტრადიციული პიარის ხალხს? როგორც მათი ხელისუფლებაში ყოფნის დროს, დღესაც ეს დაპირებები არის პოპულისტური, აი ყალბ, ფეიკ პიარზე აგებული ეს ყველაფერი. აი თქვენ რა წარმოიდგინოთ, ეხლა აი კოვიდის დროს განსაკუთრებით გამოჩნდა პოპულიზმი, რეალურად მათ შორის არც ნაცმოძრაობას და არც ერთ სხვა პოლიტიკურ ძალას, მათ შორის რეგიონის ჭრილში არც ერთ დღეს არ მოუცია რაიმე სასარგებლო რჩევა, თუნდაც კოვიდის ნაწილში, მათ შორის მოქალაქეების გაჭირვებას და ეკონომიკურ სიმძიმეებს ყოველდღიურ რეჟიმში იყენებენ პოლიტიკური მიზნებისთვის, პოპულიზმისთვის. რამდენიმე დღის წინ განაცხადეს, რომ ისინი აპირებდნენ დაახლოებით 1000 ლარის, თუ არ ვცდები, თითო სასტუმროში, თითო საწოლზე გაცემას არჩევნებში გამარჯვების შემდეგ და ასევე რესტორნებში. ეს რომ დავითვალეთ ყველაფერი, 3 მილიარდ ლარზე ადის და შესაბამისად არც ერთ მათ კვაზი ექსპერტს არც ერთი კონკრეტული საფუძველი არ მოუცია, როგორ აპირებდნენ ამ ფულის მოძიებას. ამავე დროს ყოველდღიურ რეჟიმში მიდის კამპანია საზღვრების გახსნასთან დაკავშირებით, იმ დროებითი შეზღუდვების აღდგენასთან დაკავშირებით, რომელიც უპირველეს ყოვლისა ჩვენს ინტერესებში შედის და მოქალაქეების ინტერესში შედის. თუმცა ამ ადამიანებისთვის, როგორც ადრე, არც ეხლა სიცოცხლეს ადამიანების და მოქალაქეების ჯანმრთელობას დიდი ფასი არ აქვს. შესაბამისად ყველაფერი არის რაღაც პოლიტიკურ დღისწესრიგზე აგებული და მათ შორის კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ 31 ოქტომბერი, რომელიც ძალიან მალე იქნება, ერთხელ და სამუდამოდ გასცემს პასუხს და ყველამ ვიცით, რომ ეს არის მესამე ვადით არჩევნები და დარწმუნებული ვარ, ეს იქნება ბოლო მომენტი, როცა ეს უპასუხისმგებლო და დესტრუქციული ძალები ერთხელ და სამუდამოდ გაქრებიან და ჩაწყდება აბსოლუტურად ეს დესტრუქციული ქვეყნისთვის მავნებლური ძალები.
ამ მოლოდინების შესახებაც ვისაუბროთ. ერთი ინფორმაცია მაყურებლისთვის: ფინანსთა და ეკონომიკის მინისტრი ჯაბა ფუტკარაძე აცხადებს შემდეგს, რომ 2020 წლის მეორე კვარტლის წინასწარი მონაცემებით, მე მოახსენებ მაყურებელს ამ მონაცემებს ციფრები, რომ არ შემეშალოს, აჭარაში პირდაპირი უცხოური ინვესტიციები $52 მილიონს აღწევს, რაც არის წინა წლის ანალოგიური პერიოდის მაჩვენებელთან შედარებით 35%-იანი ზრდა, ხომ? და გამოირჩევა განსაკუთრებით სამშენებლო და ენერგეტიკის სექტორი. ასევე საკმაოდ მაღალია რეინვესტირების მაჩვენებელი და გარდა ტრადიციული ქვეყნებისა, ინვესტიციების ეს 35% მოდის ისეთ სახელმწიფოებზე, როგორიც არის მაგალითად ნიდერლანდები, ავსტრია და შვეიცარია. ეს არის ფაქტი, ფაქტობრივი მონაცემები, მაგრამ არის ასევე რიტორიკა ოპოზიციის მხრიდან, მათ შორის იგივე ვარშალომძის მხრიდან, რომელიც ხშირად გვესმის, რომ ქვეყანა დაპაოს და გაჩერებულია და ასე შემდეგ. გარდა იმისა, რომ სიცრუეა, რადგან ჩვენ კონკრეტული მონაცემები წავიკითხეთ, რამდენად არის ეს სახელმწიფოს ინტერესის დამაზიანებელი ნარატივი? წეღა, როცა თქვი, რომ ეს ძალები რეალურად არიან ანტისახელმწიფოებრივი ქვეყნისთვის მავნებელი ძალების, გულისხმობდი სწორედ იმას, რომ მათი ამ კონკრეტული პოლიტიკური დღესასწრიდან გამომდინარე აკეთებენ ყველაფერს, რომ ქვეყანაში ისედაც მყიფე ეკონომიკა დააზიანონ, განსაკუთრებით რეგიონის ჭრილში ვიტყვი. თქვენ გახსოვთ შარშანაც ერთი წლის წინაც, ზოგადად აჭარაში ტურიზმი და უდიდესი გამოწვევის წინაშე იდგა, როცა ფრენების აკრძალვამ დააკლო ძალიან დიდი ნაკადები, განსაკუთრებით ქობულეთს და ბათუმს. ამიტომ ამ ადამიანებისგან რაიმე საპასუხისმგებლო წინადადებების და ქმედებების მოლოდინი არ უნდა გქონდეს. ძალიან მარტივია პოპულისტურად, როცა ნოლი პასუხისმგებლობა გაქვს მხრებზე პოლიტიკური დღესასწრიდან გამომდინარე, ეს გაუბედურებული, გაჭირვებული ხალხი გამოიყენოს სხვადასხვა პოლიტიკური მიზნებისთვის. ეხლა რაც შეეხება თვითონ შინაარსობრივად თქვენს შესავალს, რომ დაუბრუნდე ზოგადად ეკონომიკურ მაჩვენებლებთან დაკავშირებით, ჩვენ მიუხედავად პანდემიისა, ეს რა თქმა უნდა უნდა გავყოთ ორნაწილად, პანდემიამდე და უკვე პანდემიის პერიოდში. ჩვენ ჰქონდა 35%-იანი ზრდა პირდაპირი უცხოური ინვესტიციების და მათ შორის განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, რომ ეს არის ყველა რეპუტაციული საინვესტიციო კაპიტალი სხვადასხვა ევროპის ქვეყნებიდან. აქ არ არის საეჭვო ერთ დღეში დარეგისტრირებული კომპანიები და აქ არ არის სახელმწიფო გარანტიების გარეშე გასხვისებული პროექტები თუ მიწის ნაკვეთები. ამიტომ ჩვენი მთავარი ამოცანა არის, რომ რაც შეიძლება მალე ეფექტურად შევძლოთ როგორც COVID-დან გამკლავება, ასევე ეკონომიკის ძველ დინამიურ ნიშნულთან დაბრუნება. თქვენ რომ წარმოიდგინოთ, ბოლო 8 წლის განმავლობაში განსაკუთრებით რეგიონული ეკონომიკის ჭრილში ვიტყოდი, უმუშევრობა პანდემიამდე იყო ისტორიულ მინიმუმზე. ეს იყო 8.8% და ბოლო 8 წლის განმავლობაში შექმნილია 20000-ამდე ახალი სამუშაო ადგილი მხოლოდ აჭარაში. ამას გემატება ის, რომ დაახლოებით $1.2 მილიარდი პირდაპირი უცხოური ინვესტიცია განხორციელებული ჩვენი მართველობის დროს და ამას ემატება ის არაერთი მნიშვნელოვანი პროექტი, რომელზეც ალბათ გვექნება შესაძლებლობა ვისაუბროთ, რომელიც სახელმწიფო ბიუჯეტით დაფინანსდა. ამიტომ ჯამში როგორც ინფრასტრუქტურული პროექტები, ასევე ზოგადად ინვესტიციების შემოდინება მიუხედავად პანდემიისა გრძელდება, თუმცა ჩვენ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მოგვიწევს ერთობლივი ძალიან ბევრი და ძიმე შრომა, რომ ყველაფერი დაუბრუნოთ ჩვეულ რიტმს და გქონდეს ის დადებითი ნიშნული, როგორც ეკონომიკის ზრდის, ასევე სამუშაო ადგილების შექმნის, როგორც ჰქონდა ამ გლობალურ გამოწვევამდე. პროექტები ახსენეთ თქვენ და კითხავდით თქვენი მართველობისას, ქართული ცნების მართველობისას, რეგიონში რა მნიშვნელოვან პროექტებს გამოყოფდით? მე პირველ რიგში ვიტყოდი იმ პროექტებს, რომლითაც პირდაპირ სარგებელი მიიღო მოქალაქეებმა, აჭარის მაცხოვრებლებმა და ამავე დროს მინდა მოგიყვეთ იმ პროექტების შესახებ, რომელიც მართლაც არის სიმბოლო ჩვენი მართლობის დროს შექმნილი პროექტებისა. განსაკუთრებით აღვნიშნავ ყველაზე აქტუალურ მიმართულებას სფეროს, ეს არის ჯანდაცვის სფერო, გარდა სახელმწიფო პროგრამებისა და პრაქტიკულად სრული ჯანმრთელობის დაზღვევისა,
ჩვენს რეგიონში მოქმედებს პარალელური პროგრამები, რომლებიც ჯამში შედეგობრივად არც ერთ მოქალაქეს არ ტოვებს ზრუნველობის გარეშე და ჯიბიდან გადახტები იქნება, ეს ონკოპაციენტების იქნება, ეს ცვლისტვინის გადანერგვა თუ სხვა ასე შემდეგ, პრაქტიკულად არც ერთ მოქალაქეს და აჭარის მაცხოვრებელს არ უწევს ამ ყველაფრის ჯიბიდან დაფინანსება. 4-ჯერ არის გაზრდილი ბოლო 8 წელიწადში მხოლოდ ჯანდაცვის ბიუჯეტი და ასევე იცით, რომ პანდემიის პირველი ფაზის პირველი ტალღის დროს დაახლოებით 20 დღეში ჩვენ შევძელით, რომ მომხდარიყო 150 საწოლიანი რესპუბლიკური საავადმყოფოს აღჭურვა, რომელიც ახლა არის მთავარი სიმძიმე, სადაც გვაქვს პაციენტების მიღების და სადაც იმართება მძიმე პაციენტები და დღეს უკვე დაემატა 50 საწოლი. ეს არის ის რეალური ინფრასტრუქტურა და ის კვალიფიციური ექიმები, რომლებიც ამ ყოველდღიურ სამნიშნა რიცხვს, პაციენტების მზარდ ნაკადებს უმკლავდებიან. ჯანდაცვას რომ ჯანდაცვის გარდა, რა თქმა უნდა, განსაკუთრებით მნიშვნელოვანი იყო ეკონომიკური პროექტები, როგორც უკვე გითხარით, ზოგადად უმუშევრობა იყო ისტორიულ მინიმუმზე, ასევე ტურიზმი 2012 წელთან შედარებით იყო გაორმაგებული, 2 მილიონზე მეტი ტურისტი შემოდიოდა აჭარაში, როგორც გასულ წელს, ასევე წელსაც, რა თქმა უნდა, დაგეგმილი ჰქონდა ჩვენ, რომ ეს იქნებოდა მზარდი დაახლოებით 17-18%-იანი ზრდა, თუმცა ჩვენ, რა თქმა უნდა, არანერი მოდუნების საშუალება არ გვაქვს, პირიქით მომავალი წლიდან ჩვენ უნდა შევძლოთ, რომ კიდევ უფრო მეტი შემართებით, ახალი ენერგიით დავიბრუნოთ ეს მზარდი ტურისტული ნაკადები რეგიონში, რომ თანდათანობით ეკონომიკა დაუბრუნდეს ძველ ნიშნებს. ასევე გამოვყოფ, რა თქმა უნდა, ინფრასტრუქტურულ პროექტებს და თქვენ წარმოიდგინეთ, სამ წელიწადში, მიუხედავად ამ ყველაფრისა, მიუხედავად კრიზისისა, ჩვენ არ გვექნება რეგიონში არც ერთი დასახლებული პუნქტი თანამედროვე გზის და გაზიფიცირების გარეშე, სადაც ეს ტექნიკურად შესაძლებელია. 8 წლის განმავლობაში მხოლოდ აჭარაში დაეგო 900 კილომეტრზე მეტი ასფალტო-ბეტონის გზა, ასევე მოხდა 27-28000 მეტი მოქალაქის გაზიფიცირება. წელს ჩვენ ისტორიული გაზიფიცირების პროექტი პრაქტიკულად მივიყვანეთ ბოლომდე და კურორტ გოდერძე უკვე მოხდა შესაბამისად ბუნებრივი აირის მიწოდება და უკვე იწყება ამ ყველაფრის დაქსელვა და მოქალაქეების ინდივიდუალური გამრიცხველიანება. ამავე დროს განსაკუთრებით გამოვყოფთ ალბათ სპორტის მოყვარულებს კიდევ ერთხელ, ყველაზე დიდი მოლოდინი ჩვენს ქალაქს აქვს ბათუმის ახალი სტადიონის გახსნასთან დაკავშირებით და დარწმუნებული ვარ ამ ყველაფერსაც ჩვენ მალე მოვახერხებთ. ჯამში 2 მილიარდი ლარის საინვესტიციო პროექტების განხორციელება მიმდინარეობს აჭარაში. აქ შედის როგორც ტურისტული ინფრასტრუქტურა, ჩვენ შემოვიყვანეთ ისეთი ბრენდები, როგორიც არის მერიოტი, როგორიც არის ჰოლიდეი, ასევე ახლა ძალიან მალე ჩვენ ვამცნობთ საზოგადოებას, რომ უკვე ყველაზე, ალბათ ერთ-ერთი ყველაზე მაღალი კლასის ჰაიატის წარმომადგენლობა გვექნება და ამავე დროს ამ ყველაფერთან ერთად, რაც მნიშვნელოვანია, ჩვენ შევძელით, რომ გადაგვეწყვეტა უამრავი სოციალური გამოწვევა, მათ შორის აღნიშნავდი, რა თქმა უნდა, ოცნების ქალაქს, სადაც წლებია უკვე დაახლოებით 10 წელზე მეტია ცხოვრობს 1500-ზე მეტი ოჯახი. ჩვენ იქ უკვე მშენებლობის 30% დავასრულეთ, ამას ვაგრძელებთ მიუხედავად პანდემიისა და აქ 2000-ზე მეტი ბავშვი ექნება ღირსეული საცხოვრისი. გარდა ამისა, იცით, რომ ვაშენებთ განათლების და მეცნიერების ქალაქს, ასევე სხვა კერძო უნივერსიტეტების მშენებლობაც მიმდინარეობს და ასევე გამოყოფთ, რა თქმა უნდა, ევროპულ ინვესტიციას ქობულეთში, რომელიც მიუხედავად ამ კრიზისისა მაინც ნენელა იკრებს ძალებს და მალე აქტიურად გაიშლება იქაც სამშენებლო სამუშაოები. მოკლედ, პანდემიის მიუხედავად ეს პროცესი და სამუშაო პროცესი გრძელდება რეგიონში, როგორც მივხვდი. მოდით COVID-19 შესახებ ვისაუბროთ, გადაცემის დასაწყისში ჩვენ შევეხოთ ნაწილობრივ, მაგრამ მაინც რჩება აჭარაც და ბათუმიც წითელ ზონად, ცხელწერტილად. მობილური ჯგუფი იწყებს დედაქალაქიდან გამოგზავნილი ხვალიდან უკვე ადგილზე მუშაობას. ჯამში როგორ შეაფასებთ, არის თუ არა ეპიდვითარება კონტროლ ქვეშ? თქვენ ასევე ახსენეთ დამატებით მიღებული საწოლები, რომლის შესახებ ჯანდაცვის მინისტრმა დღეს აღნიშნა და აქვე კითხავთ, საწოლ ფონდი რამდენად საკმარისია. დღეს შეგვიძლია ვთქვათ, რომ საწოლ ფონდის ბრუნვა რეალურად პაციენტების როგორც გადამისამართება, ასევე მათი მკურნალობა როგორც საავადმყოფოებში, ასევე COVID სასტუმროებში და ბინაზე მართვა ხდება
სისტემურად მინიმალური ხარვეზებით დაყოვნებებით და სწორედ რესპუბლიკური საავადმყოფოს გაძლიერება, მათ შორის ადამიანური რესურსით გაძლიერება და პირველ რიგში აქ გულისხმობ რა თქმა უნდა დღეს უკვე დაანონსებულ შესაბამის გადაწყვეტილებას, რომელიც ითვალისწინებს პროფესიულ ხარდაჭერას, რეანიმატოლოგების და ინფექციონისტების დახმარებას აქაურ გუნდის მიმართ. ეს დაეხმარება, რომ პროცესი განსაკუთრებით მძიმე პაციენტები იმართებოდეს შესაბამისად და ჩვენ, როგორც უკვე აღვნიშნე, ჩვენთვის მთავარი, რა თქმა უნდა, არის ჩვენი მოქალაქეების სიცოცხლე, მათი ჯანმრთელობა, ამიტომ არც რესურს ვიშურებთ და არც შესაბამის, თუნდაც არაპოპულარულ გადაწყვეტილებებზე არ ვიხევთ უკან, რომ მინიმალური დანაკარგებით, მინიმალური სიკვდილიანობით შევძლოთ ამ გამოწვევის ღირსეულად დაძლევა და ამ ყველაფერში, რა თქმა უნდა, განსაკუთრებული როლი ენიჭება საკოორდინაციო საბჭოს, პრემიერ-მინისტრის ხელმძღვანელობით, ასევე მთლიან ჯანდაცვის სექტორს. ჩვენ ძალიან დიდ მხარდაჭერას გვცნობთ ყოველდღიურ რეჟიმში საქართველოს ჯანდაცვის სამინისტროს გუნდისგან და ამ ყველაფრის კოორდინირებული მუშაობის შედეგად ჩვენ რეალურად უკვე გამოჯამრთელებულთა რაოდენობა აღემატება საერთო დაინფიცირებულთა რაოდენობის ნახევარს, ასევე ყოველდღიურად გვაქვს გამოჯამრთელებულთა ახალი რაოდენობები. შესაბამისად, ჩვენ დავაკვირდებით ეპიდვითარების დასტაბილურებას და შემდეგ უკვე მიმოქმედებთ შემზღუდავ ღონისძიებებთან დაკავშირებით სწორედ ამ ყველაფრის საფუძველზე. ანუ ჯერჯერობით დღის წესრიგში არ დგას მაინც ბატონ თორნიკე შეზღუდვების შემსუბუქების გადაწყვეტილება, მაინც ვითარების და მიხედვით იმოქმედებთ. როგორც მოგახსენეთ, ჩვენ გვჭირდება რამდენიმე დღიანი დაკვირვება, რომ შევინარჩუნოთ სტაბილური ეპიდვითარება, რომ არ მოგვივიდეს ნაადრევად იმ გადაწყვეტილებების მიღება, რომლებიც შესაძლოა მობილობას გაზრდის ისე, რომ ვერ მართოთ სიტუაცია. ამიტომ, რა თქმა უნდა, სიტუაციის ეფექტური მართვა რჩება ამოცანად, ამ ყველაფრის გაგრძელება. ამიტომ რამდენიმე დღე დავაკვირდებით და შემდეგ, როგორც ადრე ვთქვით, ძალიან მალე, როგორც კი ამას ეპიდვითარება მოგცემს ამის საფუძველს, რა თქმა უნდა, ვიმსჯელებთ შესაბამისად შეზღუდვებთან დაკავშირებით. რეკლამის დროა, ტურიზმი და განათლება პანდემიის პირობებში აჭარაში და ასევე, რა თქმა უნდა, მოახლოებული არჩევნები. შევხვდებით რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ ბატონ თორნიკეს დაგვებზობთ. უყურებთ არენას, საუბრობთ აჭარაში არსებულ ვითარებაზე და აჭარის მთავრობის თავმჯდომარეა ჩვენი სტუმარი, თორნიკე რიჟვაძეს ვუბრუნდებით. ჩვენ რეკლამამდე საუბრობდით შეზღუდვებზე, ბატონ თორნიკე, და ყველას გვესმის, რომ ეს შეზღუდვები აისახება, რა თქმა უნდა, ეკონომიკაზე და მით უმეტეს, რომ ტურიზმი არის რეგიონის ერთ-ერთი ძირითადი შემოსავალი, ამ მიმართულებით არის პანდემიის შედეგად პრობლემები, ხომ? არის თუ არა დაწესებული შეღავათები მეწარმეებისთვის ერთის მხრივ და ასევე მინდა კითხოთ აქვე თქვენი აქციის მონაწილეებთან შეხვედრის შედეგი რა არის? მე გულისხმობ თურქეთში დასაქმებულებს და სხვადასხვა იმ ადამიანებს, რომლებიც ამ შეღავათების შედეგად წუხდნენ, რომ შემოსავლის გარეშე დარჩნენ. თქვენ მოისმინეთ მათი წუხილი და ჰქონდათ კომუნიკაცია? ზოგადად ტურიზმი არა მარტო ჩვენს ქვეყანაში, მთლიან მთელს მსოფლიოში დადგა ძალიან დიდი დარტყმის ქვეშ, ვინაიდან რეალურად საზღვრების ჩაკეტვამ, შემზღუდავმა ღონისძიებებმა პრაქტიკულად ის ტურისტული ნაკადები, რომელიც ყავდა ჩვენ ყოველწლიურად, როგორც შიდა ტურიზმის მიმართულებით, ასევე ვიზიტორები სხვადასხვა ქვეყნებიდან, რეალურად ამ ნაწილში აბსოლუტურად კლიენტ ინდუსტრიას აქვს უდიდესი გამოწვევა. ამიტომ პირველივე ეტაპზე თქვენიც რომ საქართველოს მთავრობა მიიღო გადაწყვეტილება ამ დარგის ხარდაჭერის მიზნით, ასევე ჩვენც ადგილზე ყველა ის საპრივატიზაციო საინვესტიციო ხელშეკრულება, რომელიც გაფორმებული იყო, მივიღეთ ერთწლიანი საბანკო გარანტიის გარეშე გადავადების გადაწყვეტილება, რაც ერთგვარად ამოსუნთქვის საშუალებას მისცემდა ამ დარგში, ამ ინდუსტრიაში მომუშავე როგორც კომპანიებს, ასევე რაც განსაკუთრებით მნიშვნელოვანია იქ დასაქმებულ ადამიანებს. თუმცა ეპიდვითარება დღესაც არ გვაძლევს საშუალებას, რომ ეს დროებითი შემზღუდავი ღონისძიებები შევარბილოთ იმ დონეზე, რომ აღდგეს ეს ეკონომიკური ციკლი, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ჩვენთვის უმთავრესი და მთავარი არის ადამიანების სიცოცხლე, ჯანმრთელობა. ჩვენ ყველას გმართებს, რომ მე მესმის, რომ ყოველდღიურად განსაკუთრებით ბათუმში მძიმდება
ოჯახების, აქ მაცხოვრებლების მდგომარეობა, შემოსავლები მცირდება, მაგრამ ჩვენ ყველამ უნდა ვიფიქროთ, რომ განსაკუთრებული რისკის ქვეშ დგანან ჩვენი მოხუცები, ბებიები და ბაბუები, პატარები, ამიტომ უნდა გაუფრთხილდეთ და რამდენიმე დღეც უნდა შევძლოთ, რომ მოვითმინოთ ის მობილობა, რომელიც შევამცირეთ ჩვენ ამ დროებითი შემზღუდავი ღონისძიებების შედეგად, მოგცემ საშუალებას დავასტაბილუროთ ეპიდვითარება და შემდეგ უკვე ეტაპობრივად თანდათანობით ვიფიქროთ ეკონომიკის გახსნასთან დაკავშირებით, მათ შორის შეზღუდვების მოხსნასთან დაკავშირებით. ამიტომ, რა თქმა უნდა, ჩვენ ერთიანი სოლიდარობით და იცით, რომ არც პირველი ტალღის დროს და არც ეხლა არც ერთი მოქალაქე არ მიგვიტოვებია. ჩვენ ძირითადი სახელმწიფო მხარდაჭერის გარეშე ეს ეხებოდა როგორც კომპენსაციებს დასაქმებული ადამიანებისთვის, ვინც დაკარგა სამუშაოები, ასევე შესაბამის კომპენსაცია გაიცა თვით დასაქმებული ადამიანების მიმართ და არ გვაქვს ილუზია, რომ ეს არის საკმარისი. ისიც ვიცით, რომ ბანკები უკვე რეალურად ითხოვენ აღებული ვარდებულებების შესრულებას მოქალაქეების მხრიდან. მე ბოლო დღეების განმავლობაში შევხვდი დაახლოებით 200-მდე ადამიანს ინდივიდუალურად, მოვისმინე მათი პრობლემები, ვინაიდან ამ ადამიანებმა დაკარგეს ამ პანდემიის დროს სამუშაო, შესაბამისად მათ უჭირთ ამ საბანკო დავალებების გასტუმრება და უკვე გუშინ ჩვენ მიმართეთ საქართველოს მთავრობას, მიმართეთ ეროვნულ ბანკს, როგორც მარეგულირებელს, რომ მოხდეს ამ ადამიანების მძიმე მდგომარეობის გათვალისწინება და ჩვენ შევიმუშაოთ ის ღონისძიებები, რომელიც მოგცემს საშუალებას დავეხმაროთ და გვერდში დაუდგეთ. ამიტომ ჩვენ ახლა გმართებს ცოტაოდენი მოთმინება ისევ და რა თქმა უნდა გავაგრძელოთ ის მიზნობრივი დახმარებები, რომლებსაც აქამდეც ვაკეთებდით, კიდევ უფრო გავაფართოვოთ, უფრო მეტად ვიფიქროთ რა თქმა უნდა იმ ადამიანებზე, რომლებიც ყოველდღიურად უფრო და უფრო მძიმე ეკონომიკურ მდგომარეობაში არიან და შესაბამისად იმედი მაქვს ძალიან მალე ჩვენ მოგვეცემა საშუალება, რომ თანდათანობით ნელი ტემპით, მაგრამ შევძლოთ ეკონომიკური გახსნის გეგმა, ლოკალური გახსნის გეგმა წარმოვადგინოთ და ეს მისცემს საშუალებას, რომ სამუშაო ადგილებიც აღდგეს თანდათანობით. განათლებას რაც შეეხება და შემდეგ არჩევნებთან დაკავშირებული საკითხებიც უნდა ამოვწუროთ. ონლაინ რეჟიმში გრძელდება სწავლა რეგიონში შექმნილი ეპიდვითარების გათვალისწინებით. როგორ მიმდინარეობს დისტანციურად პროცესი? აქ თუ არა წვდომა სრულყოფილად განათლებაზე რეგიონში მცხოვრებ მოსწავლეებს? პირველი, სკოლებთან დაკავშირებით ჩვენთვის გამოწვევა რჩება დღემდე, რა თქმა უნდა, მათ შორის ინტერნეტზე ხელმისაწვდომობა, დისტანციური სწავლების ხარისხი, თუმცა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს არის დროებითი ღონისძიება, რომელიც გვაძლევს საშუალებას მაქსიმალურად დავიცვათ, მათ შორის ის მოსწავლეები, რომლებიც სკოლაში უნდა წავიდნენ და ისინი უსაფრთხო სკოლაში უნდა დადიოდნენ. ამიტომ, რა თქმა უნდა, ამ ხარვეზების გათვალისწინებით განათლების სამინისტროს ცდილობს მაქსიმალურად აღმოიფხვრას ეს ყოველდღიურ რეჟიმში, მანამ სანამ მოგვეცემა საკლასო ოთახებში სწავლის განახლების საშუალება. თუმცა უნდა აღვნიშნო, რომ დისტანციურ სწავლებაში ბათუმის ნაწილში არის მინიმალური პრობლემები, თუმცა მუნიციპალიტეტებში ეს რჩება გამოწვევად და რა თქმა უნდა ამ მიმართულებითაც ჩვენ მუშაობთ სხვადასხვა ორგანიზაციებთან, რომ წვდომა, მათ შორის ტექნიკურ საშუალებებთან, მათ შორის ინტერნეტთან გავაძლიეროთ, ვინაიდან ჩვენ პანდემიის პერიოდში, რა თქმა უნდა, უნდა მივეჩვიოთ თანაცხოვრებას და მათ შორის განათლების მიღებასაც და ყოველდღიურ რეჟიმში ხდება ამ ყველაფერზე მუშაობა. თუმცა გიდასტურებთ, რომ გამოწვევები რჩება და იმედი მაქვს, რომ ჩვენ შევძლებთ ესე შერეული ჰიბრიდული მოდელით, გარკვეულწილად სწავლის რეჟიმი აღდგეს უკვე ცოტა მოგვიანებით თანდათანობით. კი ბატონო. რა შეიძლება არჩევნებს, ბატონ თორნიკე, არც ისე ბევრი დღე დარჩა 31 ოქტომბრამდე, როგორია აჭარაში წინასაარჩევნო გარემო და აქვე კითხავთ ქართული ოცნების გუნდზე, რომლის სიის პირველი ნომერი თქვენ ბრძანდებით? პრინციპში საარჩევნო კამპანია მიმდინარეობს მშვიდად. ჩვენ როგორც პასუხისმგებლიანი ხელისუფლება, როგორც პასუხისმგებლიანი და ამ ქვეყანაზე, ამ სახელმწიფოზე პასუხისმგებელი პოლიტიკური ძალა, ხელისუფლება,
მაქსიმალურად ვცდილობთ ის ყოველდღიური გამოხტომები, მათ შორის სხვადასხვა პოლიტიკური ძალებისგან, იქნას აღკვეთილი მშვიდად, წყნარად ჩატარდეს არჩევნები ამ ქვეყანაში. პანდემიამ გარკვეულწილად ცოტა სხვა ფორმატი შექმნა წინასაარჩევნო კამპანიას, მაგრამ მიუხედავად ამ ყველაფრისა, მიმდინარეობს საარჩევნო პროცესში, რეგიონში. ასევე ვიტყოდი ჩვენს ადგილობრივ არჩევნებთან დაკავშირებით, უმაღლესი საბჭო მაქვს მხედველობაში. ჩვენ წარმოადგენთ, ვიტყოდი საკმაოდ საინტერესო გუნდი ამ არჩევნებში, როგორც ახალი სახეები, ასევე ძველი გამოცდილი პოლიტიკოსები, და დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ დაახლოებით იმავე აბსოლუტური უმრავლესობით გავიმარჯვებთ, როგორც ჰქონდა აქამდე, და გავაგრძელებთ უკვე ეხლაც, როგორც გვიწევს კოვიდის მართვა, ეკონომიკაზე ზრუნვა, მათ შორის როგორც კი ის რესურსი, ის დრო დაიზოგება, რაც საარჩევნო კამპანიას ზოგადად სჭირდება, კიდე უფრო მეტი საშუალება მოგვეცემა, რომ ამ პრობლემებით ყოველდღიურად უფრო მეტად დავკავდეთ, მათ შორის მოქალაქეების მხარდაჭერის ნაწილშიც, და რა თქმა უნდა ის პასუხისმგებლობა ვატაროთ კეთილსინდისიერად, რომელიც გვაქვს. რაც შეეხება ზოგადად პოლიტიკურ კონიუნქტურას, ვიტყოდი, რომ მიუხედავად ცალკეული პიარული სვლებისა სხვადასხვა პოლიტიკური ძალებისა, ნაკლებად კონკურენტუნარიანი იქნება მაინც, ვინაიდან არ არის არცერთი გამორჩეული ახალი ძალა, არ არის რეალურად პასუხისმგებლიანი ძალა, რომელიც შეძლებს მოქალაქეების პასუხისმგებლობის გაზიარებას, მათი დობის მოპოვებას, და პირდაპირ ვიტყოდი, რომ ქართულოცნებას რეგიონში ქვეყნის მასშტაბით ალტერნატივა არ ყავს, და შესაბამისად ჩვენ ამ ყველაფერს 31 ოქტომბერს დავამტკიცებთ იმ შედეგებით, რომელიც იქნება არჩევნებში. ალბათ დამეთანხმებით, რომ მნიშვნელოვანია პროცესი ასეთივე მშვიდად წარიმართოს 31 ოქტომბრამდე და თავისთავად არჩევნების დღეს. ისეთი ინციდენტები, როგორიც მაგალითად ხელვაჩაურის მერს უკავშირდება, ვგულისხმობ ჟურნალისტის სიტყვებს, შეურაცხყოფას, ნებს თუ არა დემოკრატიულ პროცესს? Ну, а кერც მნიშვნელოვნად შეეშალა აღნიშნულ თანამდებობის პირს და ნახოთ რამდენად უშველეს ბოდიში, ეს არის ჩემი პასუხი. კარგი. ორი კვირის წინ რეგიონში მძიმე სტიქიური პროცესი იყო და უბედური შემთხვევა, 5 ადამიანი ამსხვერპლა. ამ შემთხვევას სოფელ ქვედა ჯოჯოში, ხო, ვითარებას გეოლოგები აკვირდებიან, როგორც ვიცი. წინასწარი მონაცემებით არაერთი მეწყრული უბანია. რა ბედიელის ამ სოფლის მოსახლეობას? ეს მძიმე ტრაგედია მოხდა მართლაც, და რაც შეეხება იქ ზოგადად გეოლოგიურ პროცესს, ჩართული არიან სპეციალისტები, ასევე თქვენ იცით, რომ ჩვენ გამოვიკვლიეთ იმ კონკრეტულ ოჯახთან არსებული კორესპონდენციები, მათ შორის მიმართვასთან დაკავშირებით, რომელიც დღემდე არ ჩანს საქმეში, მაგრამ ეს არანაირად, კიდევ ერთხელ ხაზგასმით ვიმეორებ, არავის არ ათავისუფლებს პასუხისმგებლობისგან, და ყველა ის ოჯახი, რომელიც ცხოვრობს ამ ზონაში, დროებით გაყვანილია სხვა დროებით საცხოვრებელში, და ამის პარალელურად ჩვენ ვაპირებთ, რომ იქ მაცხოვრებელ ოჯახებს შესაბამის გეოლოგიური დასკვნების შემდეგ ან ალტერნატიული ფართები გამოუყოთ, ან მოვახდინოთ იქ ინფრასტრუქტურული გამაგრებითი სამუშაოები, რომელიც მისცემს საშუალებას მშვიდად გააგრძელონ იქ ცხოვრება. თუმცა ყველას უნდა გვესმოდეს, რომ აჭარა გამოირჩევა გეოლოგიური პროცესებით, მათ შორის მეწყრული ზონებით, ამიტომ ჩვენ პრიორიტეტების რიგითობის მიხედვით გმართებს ამ ადამიანებზე ზრუნვა, და მათ შორის წეღან, როგორც აღვნიშნეთ, ოცნების ქალაქი, სადაც ახლა უკვე 580 ბინაშენდება, გამოწეულია და არის შედეგი ამ ძველი ესე ვთქვათ პროცესების, რომელთა დროსაც არ ხდებოდა ინდივიდუალურად ამ ოჯახებისთვის ალტერნატიული ფართების გამოყოფა, და სწორედ ამიტომ ამ მასშტაბში უკვე გადაიზარდა ეს საკითხი. თუმცა ეს არის დასაწყისი ამ დიდი სოციალური და ეკოსოციალური გამოწვევის მოგვარების. დიდი მადლობა თორნიკე რიჟვაძე, აჭარის მთავრობის თავმჯდომარე იყო არენას დღევანდელი სტუმარი. წარმატებები, თქვენ წარმატებები აჭარას.